მოგესალმებით, მოგესალმებით, უფასო ტელემაყურებლობა. ეს ჩვენი პირველი გადაცემა ინკოგნიტოს დროით. მე ვარ მისი წამყვანი ანი ხალვაში და ჩემი მეწყვილე გიორგი მიქაუტიძე. მეც მოგესალმებით, უფასო ტელემაყურებლობა. ეს მე და ანის ერთობლივად პირველი გადაცემა და იმედია ძალიან არ გაგვაკრიტიკებთ. მეტი წლის პატარა უსუსური გოგონატევე ინკოგნიტოში შევედივე, რასოდეს წარმოვიდგენდით, თუ ეს სტუდია ჩემი ოცნების ასრულებაში დამეხმარებოდა. თუმცა კორბოულის მინგრეულ გზაზე მოსიარულემ დღეს ესპანეთის პრიალა ქუჩები დავიპარდა ჩემთვის საოცნებო ადგილას. ეიფელის კოშკის ქვეშ აღმოჩნდი. არ შემიძლია რეალობას თვალს ვერ უსწორებ, თავი ისევ სიზმარში მქონია. თუმცა დავრწმუნდი, რომ შრომა ყოველთვის შედეგიანია. მანჩოს ოჯახის დახმარებითა და ჩემი მონდომების წყალობით მიახლა ჩემთვის ერთდროს აუხდენელ ოცნებებში ვიწყებ მოგზაურობას. თუმცა ამ ოცნებების საწყისი საქართველოა, ჩემი კუთხე, იმერეთი, საყვარელი ხალხი, რომელიც მუდამ ჩემს გვერდითაა. მე ვამაყობ, რომ ქართველი ვარ და ზუსტად ვიცი, რომ ჩემთვის, მთელი ქვეყნისათვის, საქართველოს ძვირფას ისტორიულ ძეგლებს, ბუნებასა და ჰაერს ვერასდროს ვერაფერი შეცვლის. მაშინ, როდესაც ტელევიზია ინკოგნიტო თურქეთის ერთ-ერთ ულამაზეს ქალაქ მარმარისში მომგზაურა, ვერც კი წარმოვიდგენდი, თუ მსგავსი ბედნიერება კვლავ მეწვეოდა. და აი ახლა, ზუსტად ერთი წლის შემდეგ, მე დეჟავის გრძნობა მეუფლება. ისევ დიდი ავტობუსი, მოკეთილი ფეხები, ძილი, კამერა, საყვარელი ადამიანები და რაც მთავარია, ოქროსფერი პლაჟისა და ვარდისფერი ოცნებებისაკენ მიმავალი უზარმაზარი თეთრი გემი. მე მივდივარ რომში. მე ვენეციაში მივემგზავრები. მე კი ნიცას დავიპყრობ. მე კანში კინო ფესტივალს გავაშუქებ. მე პარიზში მივდივარ. მე ბარსელონაში მივდივარ. ურა! მე კი ერთ კვირას გავატარებ ულამაზეს სასტუმროში ქალაქ ლორენდეში. ჩვენ იქაკრიტოები ვარ და ევროპას დავიბრუნებ. გეზი ვენეციისაკენ ავიღე და აი ახლაც, როდესაც გაფართოებული და აფთოვანებული თვალებით ხმელთაშუა ზღვის მოლივლივე ტალღებს უსგარ, ბოლომდე მაინც ვერ ვიჯერებ, რომ სულ ცოტა ხანში ვენეციის ულამაზესი და უძველესი კადრები თქმობა შემეძლება. ავტობუსში გათენებული ღამეები, თავიდან ფეხებამდე სველი ბავშვები და გადაწურული იმედების საზღვარზე. ეს იმ სირთულეების მცირე ჩამონათვალია, რაც ინკოგნიტოელებმა ჩვეულის სიმტკიცით გადალახეს. ემოციებით დაღლილი საბერძნეთის სანაპიროს მივახლოვდით და ფეხი ულამაზეს გემზე შემოვდგით. მანძილი ვენეციამდე სულ უფრო მცირდება და ჩვენს თავს უფლებას ვაძლევთ დავტკბეთ ხმელთაშუა ზღვის საოცარი ხედებით. მე მისი წაყვანი ანი ხალვაში და გიორგი მიქაუტიძე გახლავართ. შენ გახლავარ ორივე? მიუხედავად იმისა, რომ ამ შვენიერი სასტუმროდან ზღვა სულ 10 წუთის სავალზეა,
ორიგინალურ აუზს, რომელიც თავს უწონებს ეგზოტიკური გარემოთ და ლივლივა, არც ისე ღრმა წყლით ტურისტები არასოდეს აკლია. სიმართლე გითხრათ, ორდღიანი ჭობის შემდეგ ამ აუზის ზუსტი ფორმა მაინც ვერ დავადგინეთ. თუმცა იმაზე ყველა ნიშნავს თანხმდით, რომ დამღლელი დღის შემდეგ ამ ზღაპრულ გარემოში მოხვედრა ნამდვილი ოცნება და ახდენილი ნეტარება. გავა ერთიკურა და მონატრებულ სამშობლოში დაბრუნებულნი გავიხსენებთ ლურჯ ქათქათას. მაგრამ არც არასდროს დაგვაუჭდება ჩვენი საყვარელი აუზი, რომელიც მუდამ ფოტოაპარატებითა და ტურისტთა მომღიმარე სახეებითაა აჭრელებული. მიუხედავად იმისა, რომ ლორე დემარში ღამის ცხოვრება მართლაც გამორჩეულია, არც დილის ზღვისპირა ქალაქია გამონაკლისი. ჩაბნერებული ფანჯრებიდან კლავს ძილის სხივი გამოანათებს. ამავაც ხათოლამზე და უხვად დააჯილდოვებს ქალაქს თავისი სხივებით. ლურჯი ზღვა ღამის კოშმარებს მოიშორებს, კლავ ახმაურდება ქუჩები. ადამიანებთან ერთად ბუნებაც იღვიძებს და მთვარეც უკვე კარგა ხანია დაიკარგა. ლორე დემარი დილის ცხოვრებას უწყობს ფეხს. წავედი, მეც ქუჩებს უნდა შევუერთდე. ადამიანი ოცნებით იწყებს ცხოვრებას და ზურგს აქცევს რეალობას. ოცნება ადამიანის ფერწერტალ ცხოვრებას ახალისებს, იგი ლამაზ ზღაპრულ სიზმრებს გავს. ასე ფიქრობდა ერთ დროს თბილისის ქუჩებში მოხეტიალე გოგონა, რომელიც ინკოგნიტოს დროით ყოველი ორშაბათი ოთხშაბათი მიიკვლევდა გზას ლერმონტოვის ქუჩისკენ. მაშინ რას წარმოიდგენდა, რომ ოდესმე თავის საოცნებო ქალაქში ამოყოფდა თავს. ვენეცია სულში ჩამწდომი, არაორდინალური და რენესანსის ეპოქისთვის დამახასიათებელი შენობებით, წყალში მოლივლივე ქალაქი. ხელში მიუყვებოდით ქვაფენილს და ახდენილ ოცნებას წამირად დავხვეჭდავდით. მოგონება, რა კარგი რამეა, კაცში გაყინული დაუმონტაჟებელი მასალა. ძალიან რთულია მიხვიდე არაფრიდან, ქაოსიდან სრული ბედნიერების საზრომდე. მაშინ როცა მხოლოდ ყველაფერს ზედაპირული ცოდნა გაგაჩნია და ვით ლერწამი ისე ირხევი ათასგვარ მოსაზრებაში. დატვირთული მომავლის ოცნებებში ჩავიძირე. ერთ ახდენილ ოცნებას კვლავ ერთი აუხდენელი მივუმატე. ესპანეთი, ქალაქი ლორე დე მარი. დიახ, ინკოგნიტოს მოგზაურობა გრძელდება. ლორე დე მარის ვიწრო ქუჩები არა მარტო სასტუმროებით, კაფეებითა და პატარა კომფორტული სახლებით გამოირჩევა. ბევრი დამსვენებლის და მიუხედავად ქალაქი თავის პირვანდელ სახეს ნამდვილად არ კარგავს და საერთოდაც არ ხვდება ტურისტებს დაბინძურებული ქუჩებით. სისუფთავე აქ პირველია ისევე როგორც მთლიანად ევროპაში და რომ არა ხალხი, რომ არა სიყვარული მათი ქალაქისადმი დამერწმუნეთ, დღეს ინკოგნიტუელებს საერთოდაც არ მოგვიწევდა ასეთ სუფთა ქალაქში სეირნობა მიკროფონით ხელში. ვისურვებდი, რომ საქართველოს ისეთი პატრიოტები ჰყავდეს, რომელთა დახმარებით ჩვენი ქვეყნის ქუჩებში სისუფთავე ნამდვილად შენარჩუნდება. ინკოგნიტოელები, აქ იმისთვის ჩამოვედით, რომ საყვარელი საქმე ვაკეთოთ და კარგი დრო გავატაროთ. როგორც კი მოსაღამოვ და ლორე დე მარის ქუჩებს გავუყევით და მაღაზიების დათვალიერება დავიწყეთ. არჩევანი იმდენად დიდი და მრავალფეროვანი აღმოჩნდა, რომ ცოტა დავიბენი, თუმცა შემდეგ საქმეს თავი არაჩვეულებრივად გავართვით.
fix a happy face. Break me, cause it keeps coming down on either side. Bleed me in my mind, waiting for the creeps to kill my last beliefs. So come on, საყიდლებზე სიარული ადამიანს ამშვიდებს. დამშვიდების რამ მოგახსენო, თუმცა მე ნამდვილად ნასიამოვნები დავრჩი დღევანდელი დღით. ყველების ყურადღებას პეტრი ფერები და დახვეწილი სტილი მიიქცევს. Shopping-ი ყველა ქალის საყვარელი საქმიანობაა და რა გასაკვირია, რომ არც მე ვარ გამონაკლისი. ბარსელონაში მოგვსალმებით. მოგესალმებით, ახლა უკვე ბარსელონიდან. ხანგრძლივი ლოდინის შემდეგ როგორც იქნა დანიშნულების ადგილზე ვიმყოფებით. განსხვავებას ქართულ და ესპანურ მეტროებს შორის ალბათ თავადაც ხედავთ. ჩვენ აქამდე საკმაოდ კომფორტული გზა განვლეთ. მოდით ახლა ჩემს მეგობრებს ვკითხოთ, როგორ ისიამოვნეს ღია მატარებლით მგზავრობით, რადგან ემოციებისგან გადაღლიებ ზოგიერთ ჩვენგან საკმაოდ კბილადაც შეეძინა. რა კომფორტული მეტრო იყო, რომ ძილიც კი მომერია. ლაიტა, შენ რას გეტყვი? რა ვიცი, ძალიან კომფორტულად ვიმგზავრეთ მე და ჩემმა მეგობრებმა. ზოგიერთ ჩვენგან ზილიც კი მოგვერია და ძალიან ასემონები დავრჩით ამ მგზავრობით და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები. ძალიან კარგი. თამუ, შენც ხარ ყოფილი დღევანდელი დღით. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს მეტრო ქართული მეტროსგან ძალიან განსხვავდება, უფრო კომფორტულია და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ძალიან გამხარდება თუ მომავალში საქართველოს ესე განვითარდება და უფრო მეტ კომფორტ შეუქმნის ხალხს.
დავეთანხმებით ამ უნას და მეც ვუერთდები მისოცნებას. ნატალი, დაამატებ რამე ეს. Я თქვა უნდა, მოლოდინები ნამდვილად გაგვიმართლდა, მეტროდან არაჩვეულებრივი პეიზაჟი იშლებოდა, როგორც იყო კონცერტის დადებაც კი გადავაწყდით, ზღვა და ხახ მრავალი ადგილები იყო. მოკლედ ძალიან კმაყოფილები დავჩით ამ დავით. როგორც ხედავთ, ჩემი მეგობრები ძალიან კმაყოფილები არიან. სულ ცოტა ხანში ჩვენ ბარსელონას ულამაზესი ადგილები და შევხვდებით დროებით. სიყვარულის ქალაქიდან დაკარგულ წმინდა რელიგიის ქალაქამდე. ოცნებიდან რეალობამდე ყველაზე პატარა სახელმწიფოს მთავარი სანახაობა ვატიკანის სასახლე. ანტიკური წითელი და თეთრი კონტრასტული შიდა ინტერიერი. ორიგინალური ჩუქურთმები და რაღა თქმა უნდა რომის პაპის არჩევის ტრადიციული წესი. არაერთი ცნობილი ფილმი, უამრავი მნახველი, თეთრი ბოლი და ზარი, რომის დარეკვის შემდეგ ახალი პაპი ირჩევა. ეს ვატიკანიდან უშავდით მე გიო და საფო ტელესტუდია ინკოგნიტოს ახსაცერტელები. ევესამის პროექტისათვის. რუბლებიდან ასრულებულ ოცნებას დიდი დრო არ უწერია. სულ რამდენიმე წუთი და ციფერბლატი საათის 13-ე გაჩერებას მიაღწევს. შემდეგ ისევ თავიდან დაიწყება ყველაფერი. ხელის გულივით ჩვენ თვალწინ გადაშლილი განუზომელი სიძლიერის ნებებს აყოლილი ვატიკანი ინკოგნიტოელების მხიარული კამერის ობიექტივში მოექცა. არასოდეს წარმოედგინა, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყოს საქართველოზე პატარა და ქრისტიანობაზე ძველი სახელმწიფო. თუმცა რეალობა მილუზიას გადააჭარბა და გრძელვადიანი მგზავრობა ღირდა იმად, რომ გვენახა ეს შესანიშნავი ბაღების სამყარო. იცი სალი, დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ ჩვენთან გას ბედი გწყალობს, რადგან აქ მოხვედრა 100 ადვილი ნამდვილად არ არის. და რა თქმა უნდა, ინკოგნიტოელებს დაგვიმართლა. ახლა კი შემოკარგებო, სულ რამოდენიმე წუთით გადავფრინდეთ ჩვენი ბედნიერი ბავშვობის იმ მშვენიერ წლებში. პატანა! პატა ხოსრე! და რა იყო რა? ძესუკეთესი რა იქნებოდა? კონკია, ფიფქია, ფერია, ჯუჯები, არა, მხიარული გადაცემები. მოვემზადოთ, კიდაპირეთეში შევდივართ. მასწავლებით, კლიპის გადაღება იწყება. ინკოგნიტოს ცხოვრება ნატია, ლანა, მაიკო, მაკა, მირანდა, ნინიკო, რაშურები, ნელა, კამერას ხედავ. ადექით ყველა, რიტმში ჩავჯდეთ და დავიწყოთ ცეკვა. ჩვენი სიმღერა სასმისება ოცნებებისკენ, სასტუმრი ყველჩვენ ვაშბოლებისას მოსვება და ეკრანებზე დაშლება. გამარჯობა, მე ელენე ვარ. ეს გადაცემა ცნობილი ადამიანების უცნობი წლებია. ბაკურიანის გადაღების შემდეგ შედის, ხომ? მანჩო. მოდი, თუ რამოდენიმე წუთი ბავშვობის წლებისკენ გადავფრინდეთ. ახუთი რეჟისორს ხოთ რომ იგავიტას ხოვრების კადრები გაუშვას. გადაცემები მაზარუ ზარკალისოზე, ბერიკაშვილი გივი, ხალხიანი იმედო, ცელაძე რომა, ხუჭაძე დათო, ონიანი ნატო, გიორგი ახლედიანი, გოგა ყანდიაშვილი, რა ხდება? მუჟანა სტომბი, სტუმრებით, სიმღერებითა, ზიუჟენებით.
ბავშვებო თქვენ და ხახარ მოდით ერთად დავაფრინდებოდ ბავშვებო კლიპის გადაღება დასრულდა